გეოგრაფიული თამაში. სხვადასხვა ტიპის თამაშებია. ამ შემთხვევაში უნდა მოვნიშნოთ კონტინენტები და ოკეანეები. ზემოთ წამზომია ჩართული და იწერება, რომელი გეოგრაფიული ობიექტი უნდა მოძებნოთ. ინდოეთის ოკეანე. გვევნება, რომ მოვნიშნოთ ინდოეთის ოკეანე. ავსტრალია. წყნარი ოკეანე. ევროპა. სამხრეთის ოკეანე. აზია. ჩრდილოეთი ამერიკა. ანტარქტიდა. ატლანტის ოკეანე. ჩრდილოეთის ყინულოვანი ოკეანე. სამხრეთი ამერიკა. აფრიკა. შედეგები დაიწერა. რამდენ კითხვაზე გაეცი პასუხი და ასევე რამდენ წამში. ჩვენ შეგვიძლია მიღებული შედეგები გავაზიაროთ სოციალურ ქსელში, როგორც Facebook-ზე, ისე Twitter-ზე.